გამარჯობა ჩემო ძვირფასებო, შეხედეთ რა სისაყვარლები იპოვე. კიდევ მინდა ერთი ჩიჩქნა რომ მყავდეს კიდევ აქ ახლოს, როგორ ჩავეხუტებოდი ეხლა. ძალიან მიყვარს ბაძაძინა ბავშვები. დღესაც ეზოში ისეთი კარგი პატარა ბავშვები ვნახე, რომ ლამის გადავირიე. მოკლედ, მოდით ავირჩიოთ პატარა ბავშვის ტანსაცმელი, როგორც ჩანს ბიჭის ტანსაცმელი უნდა იყოს და აქსესუარები და წავიდა. აბა ძალიან მაინტერესებს, ბიჭი არ მყავს და ამიტომ მოდით რაღაცნაირად ისე ავარჩიოთ, ვითომ მყავს ისე. აი ეს არის მე მგონი ძალიან საყვარელი. ქუდი ძალიან საყვარელია, შეხედეთ, აქაც რო დათუნია ხატია და ქუდზეც რო ყურები აქვს, მაგარია ძალიან. შემდეგ საწოლი ხო? ბიჭია, ბიჭური საწოლი გვინდა სიმართლე რომ გითხრათ, მაინც და მაინც არც ერთი არ მომწონს, მაგრამ რა ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი. ყველა გოგოშკური მგონია, მოდით ეს. შემდეგ ბიჭს უნდა, მოდით. იქაც დათუნია, იქაც დათუნია, აქაც დათუნია იყოს. შემდეგ ხალათი შემოსაცმელი იყოს. ისე ყურები არის ნაცრისფერი, აი ეს დათუნია სტილში იყოს ყველაფერი. ეტლი გვინდა ისევ ნაცრისფერი იყოს, ლამაზი ფერია, პრაქტიკულია ძალიან, სხვათა შორის ძალიან პრაქტიკულია დედებო, თეთრი არასოდეს არ იყიდოთ და არც შავი. აი ნაცრისფერი ჯობია ან კრემისფერი. სოსკა, მატყო არა, მატყო არა, მატყო არა, მატყო არა, იყოს აი ესეთი. მორჩა. კარგი იყო, ძალიან მომეწონა. მით უმეტეს ეს დათუნიას ყურები რა საყვარლობა, ძალიან მაგარია და მაგას ვერ გაიგებთ სანამ ბავშვი არ გეყოლებათ. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 500 ლაიქი დღესვე და ხვალ იქნება მეორე ნაწილი გვპირდებით. კარგად.